just paper. Მოგესალმებით, მეგობრებო. Ამ ვიდეოთი იმ დაუწყეთ ამდელი ჩვენი ვიდეოს ჩაწერა, რომ ეს ყველაფერი, რაც თქვენ ახლა იხილეთ, ხდება, ნუ ხდებოდა ვენესუელაში. ვენესუელა, არ ვიცი, რამდენად ყველა მიცით, არის ქვეყანა, რომელიც გამოირჩევა თავისი რესურსებით, ნავთობის მხრივ, მოკლედ ძალიან დიდი რესურსები აქვს, ძალიან ბევრი აქვს ნავთობი და მაშინ, როდესაც ამ ქვეყნის მმართველი იყო უგო ჩავესი 1993 წლიდან 2012 წლამდე, ამ ადამიანმა მოახერხა ის, რომ მხოლოდ, ასე ვთქვათ, ნავთობზე დამოკიდებული გახადა ვენესუელა. Da, მართალია, ვთქვათ, მოსახლეობისთვის ბევრი ბენეფიტი იყო, ბევრი პლუსი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეკონომიკას ძირი გამოითხარა ამით, როდესაც ერთი ბარელის ფასი ნავთობის $150 იყო. Როგორც ეს ტი ქვეყანა, ვენესუელა ბევრ რამეს ახერხებდა ქვეყნისთვისაც, თავისი მოსახლეობისთვისაც. Თუმცა მას შემდეგ, რაც უგო ჩავესი გარდაიცვალა და მოვიდა ახალი პრეზიდენტი სათავეში, ეს იყო მადურო, ამ ადამიანს არ ჰქონდა დიდი მხარდაჭერა, ვთქვათ, მთავრობებისგან, სხვა ქვეყნის მთავრობებისგან და საბოლოო ჯამში, მოკლედ, ისეც მოხდა, რომ ნავთობის ფასი შემცირდა, $150 ვერ ეღირებოდა ბარელი და როცა უკვე $100-ზე ჩამოვიდა ფასი და როცა უკვე შემდეგ $60-ზე ჩამოვიდა, მოკლედ, ქვეყნის მხოლოდ ერთი შემოსავლის წყაროზე გადაყვანამ გამოიწვია ის, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გაღარიბდა, ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დადგა. ვიდეოს თუ უყურებთ, რასაც ჩაგიგდებთ, მიხვდებით, რაზე ვსაუბრობ, უფრო კარგად ხსნიან და რა მინდა ეხა ამით რომ გითხრათ. მოკლედ, საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ ხალხმა უბრალოდ დაკარგა წმენა საკუთარი ვალუტის მიმართ, იმდენად დიდი რაოდენობის თანხები იბეჭდებოდა ყოველდღიურად, რომ ფული ძალიან გაუფასურდა და რაღაცა, ანუ ძალიან დიდი რაოდენობით ქაღალდის ფული უნდა გეჭიროთ ხელში, რომ თუნდაც თქვენთვის ეს 25 თეთრს ან 25 ცენტს წარმოადგენდეს. მოკლედ, იმდენად გაუფასურებულია მათი ვალუტა, რომ მოსახლეობა უკვე ვეღარ ენდობა, შეიძლება გახსოვთ კიდეც რაღაც საპროტესტო აქციები ვენესუელადან. მოკლედ, მე არ ვიცი, რატომღაც მახსოვს, რატომღაც მიიქცია ჩემი ყურადღება ამ ყველაფერმა თავის დროზე. Da, შემდეგ ისე განვითარდა მოვლენები, რომ ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, არ ვიცი რამდენად იცით, შეიძლება იცით, შეიძლება გაგიგიათ, მაგრამ ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, რომელიც დეშის სახელით არის ცნობილი, გახდა ამ ქვეყნისთვის ძირითადი ვალუტა, ანუ ძირითადი საშუალება, რითიც ადამიანები იხდიან, ვთქვათ, საკუთარი ყოველდღიური საჭიროებისთვის, საკუთარი რაღაცა ოჯახში საჭმლის მისატანას, ვთქვათ, ხდიან დეშით, უსწორდებიან სხვა ადამიანებს. მოკლედ, ჩვენ თუ დღეს რაღაც ყიდვა გვინდა და ლარში ვაკეთებ ტრანზაქციას, აქ ადამიანები დეშს იყენებენ ფულის ერთეულად. ყველაფერი იქით მიმყავს, რომ უბრალოდ როცა უხსნი ხოლმე ადამიანებს ან ვიღაცას ჩემ გარშემო, რას ნიშნავს კრიპტოვალუტა და რა არის კრიპტოვალუტა და რაღაცა ეცინებათ ხოლმე და არ აინტერესებთ, მე ყოველთვის მახსენდება ის მაგალითი, ვთქვათ, რა ხდება ვენესუელაში. ანუ
აქ ხალხს არჩევანი აღარ ქონდა, უბრალოდ სხვა შესაძლებლობა აღარ ქონდა საკუთარი ვალუტის გამოყენების. გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც ბანკიდან თანხის გამოტანა თუ ჭირდებათ ამ ადამიანებს, სახელმწიფო უკონტროლებს რამდენი შეუძლიათ გამოიტანო. შესაბამისად, ამ ვიდეოშიც ეს ქალი ამას აპროტესტებდა, რომ იმ თანხას, რასაც აძლევდნენ, იმას არანაირი ღირებულება აღარ ჰქონდა, ვერაფერს ვერ შეიძენდა და აი ამ თავისი რაღაცა პროტესტით გამოხატავდა, ამ თავისი ბანკნოტების დახევით გამოხატავდა პროტესტს, ალბათ მთავრობის მიმართ, ალბათ რა ვიცი ყველაფრის მიმართ, მოკლედ. არ ვიცი, ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის, რომ ანუ კრიპტოვალუტა მარტო ფულის საშონელი მანქანა არ არის, ასე ვთქვათ, მარტო ფულს კი არ ბეჭდავს. თუ ვთქვათ, ჩვენ დღეს ბირჟაზე ვართ და კურსის ცვალებადობაზე რაღაც თანხას გამოვიმუშავებთ, მეორე მხრივ არიან ქვეყნები, რომლებიც იყენებენ სხვადასხვა კრიპტოვალუტას და ნუ არის კონკრეტული მაგალითი, ხო, არის ვენესუელა, რომელიც იყენებს დეშს, უბრალოდ იმიტომ, რომ მათ ვალუტას არანაირი ფასი აღარ აქვს, არანაირი ღირებულება აღარ აქვს და უბრალოდ ამ ადამიანებს არც წმენა აღარ აქვთ ამ თავიანთი მთავრობის, თავიანთი მმართველების და მითუმეტეს იმ ბანკნოტების, იმ ქაღალდის ფულის მიმართ, რაც ისტორიულად დროთა განმავლობაში ყოფილა მათი, ასე ვთქვათ, ძირითადი ვალუტა. შესაბამისად, ხალხმა დაკარგა ნდობა, ფიზიკურად ვეღარ იყენებდნენ საკუთარ თანხებს და ამიტომ გადაწყვიტეს, რომ არ ვიცი ხა როგორ მოხდა, არ ვიცი როგორ მოხდა ის, რომ დეში გადაიქცა ვენესუელას ძირითად ვალუტად, მაგრამ ფაქტია, რომ ნელ-ნელა ხალხმა აითვისა ის, რომ დეშის ნდობა უფრო შეიძლება ვიდრე საკუთარი ვალუტის, რაღაცა ქაღალდის ფულის. ქაღალდის ფულის სახელი არის ეგრეთ წოდებული ფიატ მანი, ქვია, ანუ ქაღალდის ფული, როგორც წესი, ყოველთვის უბრუნდება საკუთარ პირვანდელ ფასს, რაც არის ნულის ტოლფასი. შესაბამისად, ის მომენტი, როდესაც თქვათ, ჩვენ თავრობა გვეუბნება, რომ აი თქვათ 100 ლარს აქვს ის ფასი, რაც აწერია, ეს ჩვენ გუჯერა და ჩვენ ვცდილობთ დავიჯეროთ, რომ აი 100 ლარი არის 100 ლარი, ხო, 100 ლარი დღეს გვაყიდინებს იმას, რასაც გვაყიდინებს, მაგრამ ხო ფაქტია, რომ წინა წელს 100 ლარით ბევრად უფრო მეტი შეძენა შეგეძლოთ ვიდრე დღეს. შესაბამისად, ფულის ბეჭდვა, ჩემი აზრი არ არის, რა ვიცი, ესეა ზოგადად, ფულის ბეჭდვა არის შესაძლებლობა და საშუალება მთავრობებისთვის, რომ ისედაც თუ რაღაცა თქვა გიდევთ ჯიბეში, ისიც ამოგაცალოთ, თუ გიდევთ რაღაცა და გადანახული გაქვთ, ისე ამოგაცალოთ თქვა ჯიბიდან, რომ თქვენ ამას ეს ერთი შეხედვით ვერ მიხვდებით, მაგრამ გავაწლები, გავა, არ ვიცი, 10 წლეულები და ეს ყველასთვის შესამჩნევი იქნება. შესაბამისად, ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, რაც შეიძლება გავაკეთო, არის ის, რომ რამენაირად თავიდან მოვიშორო ეგრეთ წოდებული ქაღალდის ფული და თუ მექნება, ვთქვათ, თავისუფალი სახსრები, რომ რამენაირად არ კონდეს ლარი, მაგალითად, გადანახული მირჩევნია ყოველთვის, ან საქმეში მქონდეს, ან ნუ კარგით ოქროში, ვთქვათ, ან ვერცხლში, ან კრიპტოვალუტაში. შესაბამისად, არ ვიცი, ფინანსურ რჩევას ნუ მიიღებთ, უბრალოდ აი უყურეთ ამ ვიდეოს, ლინკს დავტოვებ აუცილებლად და იმედი მაქვს, რაღაცა თქვენი ცოდნა და თქვენი რწმენა კრიპტოვალუტის მიმართულებით კიდევ უფრო გაიზრდება. მე კი არ მინდა, რომ რამეში დაგარწმუნოთ, უბრალოდ მინდა გაგიზიაროთ ჩემი შეხედულება და არ ვიცი, მეტი არაფერი. ამიტომ უბრალოდ ესე გულწრფელად ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემი შეხედულებები თქვენამდე მოვიტანო. მადლობა დიდი ყურადღებისთვის და დროებით.